ქართული ოცნების სახელით მოსახლეობა ოცნობი პირების საჩუქრებს პირდებიან. ანონიმური სატელეფონო ზარების შესახებ პარტიის ოფისში განცხადებები დღეს დაკეთდა. ქართული ოცნების მხარდამჭერები ამბობენ, რომ გუშინ საღამოს უცნობმა პირებმა მათაც დაურეკეს და ქართული ოცნების სახელით სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთების გადაცემას დაპირდნენ. ქართული ოცნება ხელისუფლებას პროვოკაციის მოწყობაში ადანაშაულებს და მოსახლეობას აფრთხილებს, რომ მსგავსი სატელეფონო ზარები ოცნების ოფისიდან არ ხორციელდება. Ჩვენ კატეგორიულად ვაცხადებთ, რომ ეს არის ხელისუფლების მიერ დაგეგმილი პროვოკაცია. ეს არის ნაწილი იმ გეგმისა, რომელიც განხორციელებაც მათ დაიწყეს ქუთაისში, რაც მიზნად ისახავს ჩვენს დისკრედიტაციას, მოსახლეობის შეცდომაში შეყვანას და მოუწოდებთ მოსახლეობას, რომ მსგავს პროვოკაციებს არ აყვნენ. მე შეპედან ლეპტოპს. ახალგაზრდა მამაკაცმა, რომელიც ძალიან კეთილგანწყობილი ფრაზებით მომმართა და მითხრა, რომ არის ქართული უცნების წევრი, დამიბარა 12 საათიდან პირველ საათამდე სათაო ოფისში. მითხრეს, რომ საჩუქარი უნდა გადმოგცეთო. პირადად არ უთქვიეთ რა საჩუქარი და რამე, უბრალოდ მითხრეს, თუ გაქვთ, თქვენ შეგიძლიათ მოხვიდეთ და თქვენი მოვალ მეთქი, რატო არა.